Salami ძვირფასებო, ახლა რა შეასაქმე? ძალიან ბევრი კითხვა შემოდის. Და პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ჯერჯერობით არ ვატარებ სოლო კონსულტაციებს არც ჯგუფურს, იმიტომ რომ ველოდები, ვიდრე არ დავასრულებ სწავლას, მანამდე ჩემ თავს უფლებას არ მივცემ, რომ დავიწყო კერძო კონსულტაციები. რაც შეეხება დახმა, ვისაც დახმარება გჭირდებათ და მწერთ ამის შესახებ, შემიძლია რომ კვალიფიციური ადამიანის ნომერი მოგცეთ, დაგაკავშიროთ. Да, ასევე შემოდის კითხვები სხვადასხვა პრობლემასთან დაკავშირებით, მომწერეთ და აუცილებლად გიპასუხებთ. დღეს მაქვს ამისთვის ნამდვილად დრო, ოღონდ იქამდე გადაამოწმეთ ჰაილაითია ჩემს Instagram გვერდზე, psychology ქვია. იქ შეიძლება უკვე აღმოაჩინოთ პასუხები ხშირად დასმულ კითხვებზე. Ერთ რამესაც დავამატებ, მეგობრებო, რომ ერთი კითხვის დასმა, მით უმეტეს ეს, როდესაც ადამიანს პირადად არ ხვდები, არ მაქვს საშუალება, რომ გავიცნო, ვინ არის, რა სურვილები აქვს, მიზანი რა აქვს, წუხილი საიდან გამომდინარეობს, ხო, და პრობლემა რა არის, ეს კონსულტირება არ არის, ეს ფსიქოლოგიური დახმარება ნაკლებად არის და ესე არ ტარდება, რომ მე რაღაცა უცებ ერთ კითხვას დაგისვამ და მიმოწერით, მინდა რომ შენ ახლა ერთ პასუხში რაღაცა ცხოვრებისეული პრობლემა ამომიხსნა. ესე არ ხდება. ეს არის უბრალოდ რაღაცა პირველი პრობლემის მოგვარებისკენ დასაწყისისკენ ბიძგი. ანუ ეს არ არის კონსულტირება, ეგრე არ ჩათვალოთ. მაგისთვის არსებობს სესიები, უნდა ჩაეწეროთ, ჩემთან არა ჯერ არ ვატარებთ, გვაღნიშნე, ნომერი შემიძლია მოგცეთ კვალიფიციური ადამიანის, ჩაეწეროთ, უნდა დასხდეთ და სიღრმისეულად გარკვიოთ საერთოდ. დაჩი, გვარს არ ვასახელებ, აუცილებლად მომწერე ახლა პირადში და ცოტა გავისაუბროთ მე და შენ და მოდი აბა დავიწყოთ ცოტა-ცოტა, საიდან მოდის ეს, როდის, რა შემთხვევებში გაქვს ხოლმე ეგ განცდა. ისე რომ იცოდე, ადამიანი არ არსებობს, ვისაც ერთხელ მაინც არ ქონია ეგ განცდა, რომ ზედმეტია და უსარგებლოა და არასაკმარისად კარგია. უბრალოდ ვისაც აი ესე ხშირად აწუხებს ეგ ფიქრი, იმასთან ცოტა სამუშაო არის, ხო? აუცილებლად მომწერე პირადში. Салами, მე ძალიან მიყვარს ცეკვა და სასიამოვნოა. ტელევიზიაში მოღვაწეობა თუ გინდა, უნდა ჩააბარო ჟურნალისტიკაზე, მაგრამ შენ ალბათ ფიქრობ, ტელევიზიაში იყო ცეკვის მიმართულებით, ხო? რა ვიცი, შეგიძლია რომ რაღაცა გადაცემა გააკეთო, მაგალითად ცეკვის სწავლა დილის ეთერში სახალისო, ან შეგიძლია რაიმე კონკურსში მიიღო მონაწილეობა, რაც უკავშირდება ცეკვას, ან შენ თვითონ მოაწყო რაიმე პროექტის იდეა, მიიტანო ტელევიზიაში. ათასი რამის მოფიქრება შეიძლება. გირჩევ რომ დაიწყო შენი YouTube არხით. იმიტომ რომ ძირითადად აი ტელევიზიებიც კი თავიდან იყო ინტერნეტ ტელევიზია და შემდეგ ჩამოყალიბდა ტელევიზიება. ამიტომ მოიფიქრე რაიმე კარგი იდეები ცეკვასთან დაკავშირებული და დაიწყე ჯერ მცირედით და შემდეგ შეიძლება რომელიმე ტელევიზია დაინტერესდეს და მიგიწვიონ კიდეც. წარმატებებს გისურვებ. აუ, რა საყვარელია. როგორ დავძლიოთ სწავლის მიმართ სიზარმაცეო? ნახეთ, ბავშვებო, ძალიან საყვარელია. რა არის სიყვარული? წარმოიდგინე შენი მომავალი, ვინ გინდა რომ იყო, რა სფეროში გინდა რომ იყო და იმ საგნებზე გააკეთე აქცენტი თუ ყველას ვერ ერევი, რომელი საგნებით შენ დაგჭირდება მომავალში. მე მესმის, რომ შეიძლება არ გესმოდეთ ახლა, რომ რაში მჭირდება ქიმია, ფიზიკა, ვთქვათ, ან თუნდაც რაღაცა მათემატიკის ის ფორმულები, რა შემადგება, ხო, მე ყოველდღიურ ცხოვრებაში. სინამდვილეში გადგებათ და როგორ გე არ მეყო ერთ ისტორი, მოკლედ ნახე როგორ გეხმარება ის საგნები, რასაც სკოლაში სწავლობ, სინამდვილეში ეს ფორმულები პირდაპირ კი არ გამოგადგება ქიმიის, ფიზიკის, თქვათ, ან ბიოლოგიის რაღაც საზეპიროები, არა, მაგრამ ნახე რას გიკეთებს ეგ და რას გაძლევს. გივარჯიშებს ტვინს იმისთვის, რომ შენ ცხოვრებისეულ რთულ სიტუაციებში გქონდეს რთული ინტელექტუალური პროდუქტის ათვისების, გადამუშავების და დასკვნების სწორად გამოტანის შესაძლებლობა. გესმის, ეს არის ტვინის სავარჯიშო, რომელიც აუცილებლად გამოგადგება, განათლება ყველა ვარიანტში გამოგადგება. ამიტომ ეცადე, რომ პრიორიტეტი მიანიჭო იმ საგნებს, თუ ყველას ვერ ახერხებ, რომ კარგად ისწავლო, იმ საგნებს, რაც მომავალში დაგჭირდება და მასწავლებლის ნიშნისთვის კი არ ისწავლო, ისწავლე იმიტომ, რომ შენ გამოგადგება მართლა ეს ინფორმაცია და კიდევ დროის გრაფიკი გამოიმუშავე, დაიწყე რთულით და დაასრულე ყველაზე მარტივით. განსაზღვრე დღის გრაფიკი.
მადლობა. მიხარია თუ ვინმესთვის მოტივაცია ვარ. უბრალოდ თუ მოტივაცია ვარ, შეთვის უნდა ხვდებოდე, რომ ბევრი თავისუფალი დრო არ მაქვს და ვერ მოგწერ ხოლმე. და მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთ ღია დღეებში ვახერხებ, რომ ადამიანებს ესე გულიანად ვუპასუხო. და ხა შენ თუ მაგას ვერ იგებ, რა ვიცი, აბა რაშია პრობლემა? შეყვარებულის მიმართ კი არ გაქვს შიშები ძვირფასოა, ესე იგი შენი ოჯახის მიმართ გაქვს შიშები. ხო და რატომ? არ არის შენი შეყვარებული ღირსეული ადამიანი? და რომც არ იყოს, რა ვიცი, შენი არჩევანია. გაჩნია რამდენი წლის ხარ. მოდი აბა მომწერე პირადში. რატო ფიქრობ მასე, რომ ვერ მიიღებენ? სალამი მარიამ. საკმაოდ ბევრი კითხვა შემოვიდა მსგავსი, აი ახალთაობას განსაკუთრებით აქვთ ეს პრობლემა, რომ გარიყულად გრძნობენ თავს და მარტოსულად მეგობრების გარემოცვაშიც კი. ერთ-ერთი მიზეზი ამისა არის ის, რომ ყველა ტელეფონში არის ჩამძრალი და ზოგადად არიციან, როგორ ეკონტაქტონ ერთმანეთს, როგორ გაერთონ, რა აქტივობებით დაკავდნენ, ხო? მოდი ეს მოიფიქრეთ, თუ გნებოთ სხვა ზრდასრულებთან ერთად დასხედით და აი რა შეიძლება გააკეთოთ მეგობრებთან ერთად, მოიფიქრეთ, ხო? მეორეც ის, რომ არასდროს არ ჩათვალოთ, რომ ცუდი ხართ, თუ კი რაიმე წრე ან კოლექტივი ვერ გიღებთ. და აუცილებლად დაფიქრდით კიდევ იმაზე, რომ იქნებ თქვენში ა პრობლემა, იქნებ რაიმე აგრესიას უშვებთ, იქნებ ზედმეტად მორცხვი ხართ. ანუ ხანდახან საჭიროა, რომ ადამიანმა ზომიერი ინიციატივა გამოიჩინოს თვითონაც, ხო? მომწერე პირადში და უფრო დეტალურად ვისაუბროთ. აპაპაპაპ, არქნაიკ, არავითარ შემთხვევაში არ ჩაჯდე, არ ჩაიკეტო, არ გამარტოსულდე პირიქით. შედი ცეკვაზე, სიმღერაზე, რაიმე მუსიკალურ ინსტრუმენტებზე დაკვრა ისწავლე, რაღაც წრეებზე შედი აუცილებლად, სოციალურად აქტიური იყავი. შეიძლება შენთვის მოსაწონი ადამიანი ცოტა გვიან მოვიდეს და ისეთი ადამიანებიც, რომლებსაც შენ მოეწონები ცოტა გვიან, მაგრამ აუცილებლად მოვლენ. და მინდა გითხრა, რომ არც ის არ არის პრობლემა, რომ ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე უმეგობროდ იყო. მე რა, ხდება ხოლმე ესეც, მეც პირადად მქონდა ეს გამოცდილება, იმიტომ რომ ბავშვობაში არასწორ ადამიანებთან მეგობრობდი, რომლებსაც ჩემთვის კარგი საერთოდ არ უნდოდათ და მე კიდე მათ ცხვარი ვიდვენდობოდი, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ის ხალხი ჩემს ცხოვრებაში აღარ არის და მყავს ახლა ძალიან მაგარი ნაღდი მეგობრები. ამიტომ არ ინერვიულო მაგაზე, არ ჩაიკეტო პირიქით, პირიქით გამოხატე შენი თავი მაქსიმალურად და ბევრი და სხვადასხვანაირი ადამიანი გაიცანი. აუ, რანაირი კითხვა ახლა ეს რა. სხვათაშორის ეს კითხვა ესე არ დაუსვამს ჩემთვის არავის და საჯაროდ პასუხიც არ გამიცია ამაზე. ფსიქოლოგიაზე ჩაბარება მაიძულა პირველ რიგში იმ სირთულეებმა, რაც მე გავიარე და ეხა არ დავკონკრეტდები აქ, იმიტომ რომ არ მიყვარს ამ თემებზე საჯაროდ საუბარი და არც არის საჭირო. მაგრამ ვინც ფსიქოლოგიას ირჩევს, ზოგადად ვფიქრობ, რომ ზოგადად ადამიანით არის დაინტერესებული, ადამიანის ფენომენით, ფართო გაგებით და არა ვინმე კონკრეტულს არ უგულისხმობ, იმით რომ ჩაუღრმავდეს პრობლემის უკან რადგას და როგორ გამოასწოროს ეს პრობლემა. და ძირითადად ესეთ საკითხებზე ის ადამიანები ფიქრდებიან ხოლმე, ვისაც თავის ტყავზე გამოუცდია გარკვეული სირთულეები. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ეს აი ვერც წარმოიდგენთ რამდენად ბევრს ნიშნავს ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან მინდა, რომ ის გამოცდილება და ის ცოდნა, რაც მე დავაგროვე, ადამიანებს გადავცე და გაუზიარო. და ზუსტად ვიცი, რომ თანდათან უფრო აქტიური გავხდები და უფრო მეტად ჩავრთავ ჩემს გამოცდილებას და დავუკავშირებ საქმიანობას ამ ყველაფერს. და ძალიან მიხარია ხოლმე, აი ესეთი სიტყვები არის ის, რაც მარწმუნებს, რომ სწორ გზაზე ვდგავარ. და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ჯილდო და გასამრჯელო. უღრმესი მადლობა მართლა. აი სულ მაინტერესებს ხოლმე, რა იცით, აი ესეთი ჰარი ჰარალეზე მოტანილი ჭორების პირველი საწყისი, აი საიდან მოდის? აი რაღაც მარტო დავდე ფოტო წყვილში არა და ესე იგი დაშორდნეთ, აი საიდან?
არა, არ დავშორდით. ეხლა ადამიანები ვართ ყველა და მომავალში რა იქნება, არ ვიცი და გარანტიები ურთიერთობებში არ არსებობს, მაგრამ ამ ეტაპზე ყველაფერი კარგად არის. ხო და ღამის შოუში ვიყავით მე და კონსტანტინე ერთად სტუმრად და გვიყურეთ ჩვენმა პროდიუსერმა ზვიად ბლიაძემ მიგვიწვია, ძალიან სახალისო და საინტერესო სტუმრობა გამოვიდა, მე მგონი, ნახეთ და შეაფასეთ და მე მგონი რომ თქვენს კარგად გაერთობით. Სინამდვილეში ძალიან კარგია, მეგობარი, თუ შეგიყვარდეთ, იმიტომ რომ ესეთ სრულყოფილი სიყვარული ითვალისწინებს მეგობრობასაც, პასუხისმგებლობასაც ერთმანეთის მიმართ და ვნებასაც. ამიტომ ამ სამი კომპონენტიდან ერთ-ერთი მაინც თუ აკლია, არ გამოვა ეს სიყვარული, ისეთი ორივესთვის შემავსებელი ვერ იქნება, ხო? ორ მხრივი უნდა იყოს ეს სამი კომპონენტი ორივეს მხრიდან, ხო? ხო და მეგობრობა ძალიან კარგია, სულიერი სიახლოვე, რომ შეგიძლიათ ისაუბროთ, ერთმანეთთან საერთო ინტერესები გაქვთ. ძალიან კარგია. გასაგებია ეს შიშიც, რომ არის ით მისი პოზიცია, მაგრამ დააკვირდით გარკვეული დრო და შემდეგ ცოტათი შეგიძლიათ რაღაცა ნამიოკები დაიწყოთ და აბა დააკვირდით მის რეაქციას. აბა როგორი იქნება? იქნებ თვითონაც მოსწონხართ. ნახე, ეგრე თუ გგონია, მართლა არ გამოგივა. ამის გარანტიას გაძლევ. პირველი მიზნების მიღწევა და სურვილების ასრულება იწყება ვიზუალიზაციით. იწყება საკუთარი თავის გაძლიერებით, ამიტომ მომწერე პირადში და დაგიტოვებ ძალიან მაგარი ფსიქოთერაპევტის ნომერს. დაეკონტაქტე მას და ის დაგეხმარება, რომ თვით შეფასება და თვით რწმენა განიმტკიცო. საიდან გაგიჩნდათ ეს აზრი? მართლა მაინტერესებს, რომ რამე განსხვავება არის გარდა სასწორზე ციფრებისა. არავითარი განსხვავება არ არის. უბრალოდ თუ ვიღაცები დაგცინიან და ეს თქვენ თავს ცუდად გაგზნობინებთ, ან უნდა დაიკიდოთ და საკუთარი თავი გიყვარდეთ და მოიწონოთ ისეთი, როგორიც ხართ, და თუ არ მოგწონთ საკუთარი თავი ისეთი და იმ კილოგრამებით, როგორიც ხართ, მაშინ იზრუნეთ იმისთვის, რომ 16 კილოგრამები გაქრეს, ივარჯიშეთ, კვების რეჟიმი ჩამოიყალიბეთ და მოწესრიგდება, მაგრამ არავის არ აქვს უფლება, რომ ვიღაც დააბულინგოს წონის გამო ან რაიმე გარეგნული მახასიათებლის გამო. თქვენ უბრალოდ საკუთარ თავთან უნდა იყოთ კომფორტში. ეცადეთ, რომ მოხვიდეთ ჰარმონიაში უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავთან. მეტი არ. ლიკუნა, სადღაც რომ ჩაივლით, ვიღაცა აუცილებლად იფიქრებს თქვენზე ცუდს. უფრო მეტსაც გეტყვით, ვიღაცა რაღაცას მოგაძახებთ. ვიღაცამ შეიძლება ძალიან გაგაკრიტიკოთ. ვიღაცამ შეიძლება საშინელი კომენტარები დაგიწეროთ. მაგრამ ნახეთ, მთავარი ის კი არ არის, რომ სხვების აზრზე და სხვების შეფასებებზე იყოთ დამოკიდებული, არამედ თქვენ რეალურად უნდა შეაფასოთ თქვენი თავი. რამდენად ხართ აი ამ ცუდი სიტყვების ღირსი? ხდებით? ანუ თუ თქვენ გჯერათ, რომ კარგი ადამიანი ხართ, კეთილსინდისი არის, სწორად ცხოვრობთ, მაშინ ეს ცუდი ფიქრები, სიტყვები, შეფასებები თქვენზე გავლენას ვეღარ მოახდენს. მეც მოანძღავენ ყოველდღიურად, მერე რა. არა უშავს. რა მოხდა? არავინ არ დაბადებულა ყოველსათვის მოსაწონი, მინდა გითხრათ, და არც არსებობს. არა უშავს.